კვირას ახალი დროით. ისთვის ხართ მოსული კაცო, გაგვიხსენით, გაგვარკვიეთ ვითარებაში, საქმეში. სათქმელი მაქვს ვაფშე რაღაც. თქვენი შვილი მე ვასწრებ. რა შვება? ყველაფერი წაიღეს აბსოლუტურად. ესე იგი, აი აქ როგორი კარგი დურალექსის თეფშები. ეს ჭიქები და თეფშები ხო წაიღეს და ეს მაგარი კიდე დამიტოვეს, ა? ქალბატონებო, დღეს როგორც იცით დასახელდება მოზაიკის ბურსმფლობელი ქალბატონები. ეს სად არის მოზაიკი? აქ ვარ ქალბატონებო, ზემოთ. კაი მამა ყავს, ხო ვაზე ხარ და დედაც ვაზე ხარ, კაი ქალია. აუ პიტალოს. მოგპარეს ეს ყველაფერი თუ მოგპარენ? მოპარენ. მოპარენ ხო? მოგპარენ, ანუ ნ მოგპარენ. მოპარენ. ესე იგი ქუთაისელის გაკეთებულია. რევოლვერი, რომელიც მე ახლა ხელში მიჭირავს. რამდენი ტყვია ჩადის? ნახეთ კვირას 31 მარტს, ზუსტად 23 საათზე. კომედი შოუ რუსთავი ორზე.